Ოფსფორდის ვაქცინა მოგეხსენებათ, რომლის დამუშავება მიდიოდა ამ ყბადაღებული კორონას წინააღმდეგ. აი ამის ხელმძღვანელმა დი ლორენცომ განაცხადა, რომ სექტემბრიდან იწყება ვაქცინის წარმოება, რომელიც ეღირება ძალიან იაფი 2-3 евро და მოიცავს პირველ ეტაპზე დედამიწის ნახევარ მოსახლეობას 3 მილიარდ ნახევარს. მე მინდა ეს ყველას მიულოცო და ვთხოვო რეჟიმს ივანიშვილის მთავრობას, რომ იმ 2 ევროიან ვაქცინას ნუ გაყიდიან 100 ევროდ და გააკეთებენ ამითაც მილიარდებს და მილიონებს. იმედი ამას ვეღარ მოასწრებენ, იმიტომ რომ ისინი გვემშვიდობებიან უკან მოუხედავად და სახელმწიფო მდივნის პომპეოს სატელეფონო ზარიც სწორედ ეს გამოსამშვიდობებელი ნიშანია. მე დიდი სიამოვნებით ვიხსენებ პომპეოსთან შეხვედრის პერიოდს ვაშინგტონში, როცა ეს იყო კონგრესმენი კანზასის შტატიდან, მან ყველაფერი იცის. პირადად ჩემგან იცის, ვისთან რა ავაზაკთან აქვს საქმე ქართველ ხალხს და საერთაშორისო თანამეგობრობას, იცის როგორ აფინანსებდა 9 აპრილის დამარბეველს გენერალ ლებეც, ტამიში ჩვენი ბიჭების ჩამხოცავს, როგორ აქცია მეორე ადგილზე გასულ პრეზიდენტობის კანდიდატად რუსეთში, იცის როგორ გაიტანა მილიარდის იარაღი ანგოლაში სამოქალაქო ომის დროს და მილიონი ადამიანი შეიწირა, იცის როგორ ათეთრებს ჩვენგან მოპარულ ფულს კაზინოების მეშვეობით, ბიტკოინების მეშვეობით, ყველაფერი იცის პომპეო. და ისევე როგორც მთელი მსოფლიოს პოლიტიკურმა ელიტამ და ჩვენ ეს პარაზიტი ძალიან მალე უნდა მოვიცილოთ ერთობლივი ძალისხმევი თანადგომით და ერთიანობით. მინდა გკითხოთ, ეხლა ჩვენ საკუთარ დაძაბული საუბარი გქონდა ერთი პარტიის წარმომადგენელთან, მეორე პარტიის წარმომადგენელთან მაჟორიტარებზე რეგიონებში. აი თქვენ შალვა ნათელაშვილი რას ფიქრობთ აი ამ თემაზე? ნაციონალური მოძრაობამ უნდა დააყენოს თუ არა ყველგან თავის კანდიდატი, უნდა შეუთანხმდეს თუ არა ევროპულ საქართველოს და თქვენ აი რა როლი გაქვთ ამ შეთანხმებაში, რაც შეეხება უპირველესად მე ვფიქრობ იმაზე, რომ მალე გამოიყვანოს ჩვენი ქვეყანა იმ კატასტროფიდან, რაშიც ივანიშვილის ხელისუფლებამ ჩააგდო. მე ვფიქრობ აი იმ გამწარებულ ბებიებზე ბაზაში რო ისხდნენ და კაპიკებ თეთრებს შოულობდნენ და იმის საშუალებაც აღარ აქვთ. მე ვფიქრობ იმ გზავრებზე, რომლებიც ლუფთანსას რეისზე 7000 ლარს გადაიხდიან, თუ უნდათ გაფრენა ან გამოფრენა. მე ვფიქრობ იმ აი ამისთვის ეს ოპოზიციური ერთი აი კონკრეტულად მიპასუხეთ ბაზანშალვა. ჩაკეტილ სივრცეში მყოფ ადამიანებზე, რომლებსაც თურქეთშიც აღარ უშვებენ ჩაის საკრეფად და სამუშაოებზე. მე ვფიქრობ იმ ადამიანებზე, რომლებსაც წაართვეს ხელფასი, პენსია, სამსახური, ჯანმრთელობის დაცვის უფლება, წაართვეს ციგნი, წაართვეს განათლება. ეხლა სექტემბერი დგება, მთელი მსოფლიოს ბავშვები გადასული არიან ნოუთბუქით ვირტუალურ გაკვეთილებზე. რით უნდა ისწავლონ ჩვენმა ბავშვებმა, თუ საჭირო გახდა იგივე каранტინი. ნოუთბუქები არ უნდა დაურიგდეს? ნოუთბუქები მაინც სახსოვრად არ უნდა დაურიგოს მილიარდერმა ივანიშვილმა, რომელმაც ასვლის წინ, რომელმაც თავის ვაჟს ბოტანიკურ ბაღში 50 მილიონ დოლარად შეფასებული მუსიკალური სტუდია აუშენა, თუმცა ვის სჭირდება მაგ ოჯახში ეს მუსიკალური სტუდია ამხელა რანგის, რომელიც ბეთჰოვენს და მოცარტს არ ქონია, ნამდვილად საოცარია. აი ამებზე ვფიქრობ, ეს პრობლემები მაღელობს მე და დარწმუნებული ვარ ჩვენ ამ პრობლემას ერთობლივი კოალიციური მთავრობით, რომელიც იქნება არჩევნების შემდეგ გადავწყვეტ. რაც შეეხება ეკა ახლა თქვენს კითხვას და კონკრეტულ პასუხს. მე არ მიგვირს არაფერი. პირველ რიგში თურმე მართლა არ უნდა თქვა არასოდეს რო არასოდეს. არ უნდა თქვა რა, რო არასოდეს ეს არ მოხდა. ახლა მე ვერ წარმოვიდგენდი, რომ მშვიდობის მტრედის როლის შესრულება დამჭირდებოდა ნაციონალური მოძრაობის ლიდერებში, რომლებიც ახლა ორ პარტიად არიან გაყოფილი. მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს ბუნებრივი პროცესია. ბუნებრივი წინასაარჩევნო დუღილია. ესია მთელ მსოფლიოში. წინასაარჩევნო პროცესში პარტიების დუღს შიგნიდან, პარტიად შორის ურთიერთობაც გარკვეულ მწვავე სტადიას გადის. ბლოკებს შორის არსებული ჰარმონიაც გარკვეულად ირღვევა და ეს გასაკვირი არ არის. თქვენ ნახეთ, აი, ჩემზე კარგად მოგეხსენებათ, ამერიკაში კოკუსები რომ მიდის და პრაიმერიზების სტადიაში შედიან პარტიები, დემოკრატები როგორ ჭამენ შიგნით ერთმანეთს და მერე რესპუბლიკელები და დემოკრატები როგორ ჭამენ ერთმანეთს, ჩვენ ანგელოს და საგრებულო ვართ მაგთან შედარებით. ამიტომ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, ნუ შევქმნით აქედან ტრაგედიას, ეს პატარა დუღილი იქნება, მერე დაილექება, შრეები გაკეთდება, ჩამოყალიბდებიან პარტიები. მთავარი რაც ქართულმა პოლიტიკურმა გონმა შეძლო, უკვე სახეზია, რეჟიმი იცვლება. რეჟიმის მეთაური ივანიშვილი სანქცირების კანდიდატია ვაშინგტონში. დამთავრებულია მისი პოლიტიკური პერსპექტივა და მე კიდევ ერთხელ მინდა პატივისცემა დაუდავსტო, რომ მათ ვინც აპირებდა ოცნებაზე ხმის მიცემას, წყალშია, ჩემო ძვირფასებოდ თქვენი ხმები ჩაყრილი. არავინ არ აღიარებს არჩევნების იმ შედეგს, სადაც შეიძლება ივანიშვილი ან მისი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური გერები იყვნენ გამარჯვებულად გამოცხადებული, გამორიცხული. ამიტომ გზის ფულსაც ნუ დახარჯავთ, რომელსაც მოგცემენ ალბათ უბანზე მისასვლელად. ეს დასაწყისი. რაც შეეხება აი ამ მაჟორიტარულ ვაქცინალიას, ხო,
აი ამაზე მაინც რა სიმბოლურია ხო? ციფრი რა სიმბოლურია ეკა 30 ვერცხლი ხო ბიბლიაში იუდას ისტორია და 30 მაჟორიტარი დატოვა. თვითონაც ხო ოკულტისტია და სულ სატანურ რიტუალებს ეტყვის და ის ქვები და ხები ჩამოაგრავით საიდან აღარა. მოკლედ ეს 30 ვერცხლი სატანისა, რომელიც დატოვა ესე შეგნებულად რომ ესეთი დაძაბულობა მომხდარიყო ქართულ პოლიტიკაში, უნდა გავანეიტრალოთ იმით, რომ გადავეფაროთ აი მატროსოვი რომ გადაეფარა იმ ამბრაზურას და ჩაახშოთ ცეცხლი. აი ეს ცეცხლია, რომელსაც ჩვენ გვესვრის დეპუტატობის კანდიდატად დასახელებული კობიაშვილი გლდანში, რომელსაც 300 მილიონი მეაქვს სახში ბიუჯეტიდან ფეხბურთის განვითარებისათვის და ამ დროს ფეხბურთელები რა დღეშია, ზოგს დაბადების დღეზე ხოცავენ და ზოგ ჩვენგან აგდებენ რომ სხვა გუნდზე გაიყიდოს და დაფასება არ აქვს წარმატებულ და ნიჭიერ არც სპორტსმენს, არც ინჟინერს, არც მუშას, არც გლეხს, არც პედაგოგს, არც მეცნიერს ამ ქვეყანაში ესეთი ქვეყანა შეიქმნეს. აი ეს ის ამბრაზურა, რომელსაც უნდა გადავეფაროთ, რათა არასოდეს არ გავიდეს ოდიშარია სამგზის თუ სამი თაობის მთაწმინდელი დეპუტატად ის ოდიშარია, რომელმაც მთელი ირანი და არაბეთი თბილისში ჩამოასახლა, აი ეს კორპუსები რაც შენდება მათთვის, არის ოდიშარიას, კალაძის და წულაიას საერთო ბიზნესი. ჩვენ უნდა ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ არასოდეს გახდეს დეპუტატი ხახუბია. ოდიშარიას და ეს არგუმენტი პირველად მოვისმენთ და თქო, მაგისია სამშენებლო მთელი ირანელები და არაბები მაგან ჩამოიყვანა. არა, პირველად შეიძლება თქვენ მოვისმენთ, მაგრამ ეს ფაქტია. ტრამპი მაგ ლოზუნგით მოვიდა ამერიკაში პრეზიდენტად, რომ ემიგრაცია შეწყდეს და მექსიკელებმა და კიდევ ვიღაცებმა არ აიკლონ ამერიკა და არ ჩავიდნენ იქა და ჩვენ ხმარ უნდა მოიღოთ ერი, რომელიც გადაშენების გზაზე ვართ, რომელიც ვცოტავდებით, ვინც დარჩა ისიც გარბის აქედან, ვინც ვერ გაიქცა გაქცევას აპირებს და ამ დროს გაუხსნათ კარი მთელი ირანს, პაკისტანს და არაბეთს, აქ ჩამოასახლო და ინტერნაციონალურად გამოვიდეთ. არა, მე მინდა მთელი მსოფლიო და მთელი სამყარო იმ შემთხვევაში, თუ საქართველო იდგება ფეხზე და საქართველო იქნება სავსე და ჩვენ სოფლებში ირბენენ ქართველი ბავშვები, სომეხი ბავშვები, აზერბაიჯანელი ბავშვები, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები და არა ეკოლოგიურ და სოციალურ და პოლიტიკურ კატაკლიზმებს გამოქცეული უცხო ტომი, უცხო ჯიში, რომლის წინააღმდეგაც მთელი ჩვენი წინაპრები აღმაშენებელიდან დაწყებული, საგაზეთ გაგზელებული, ერეკლეთი და გვირგვინებული ხმალ და ხმალ იბრძოდნენ. რა თქვია? მე აღარ ხედავ აქ ვერავითარი შოვინიზმს და ქსენოფობიას. ყველა მიცხოვრობს თავის სახში, ყველას გაუმარჯოს თავის მამულში ღმერთმა. ესე ისევე როგორც არ დაუშვებთ ჩვენ ხახუბიას გამოჟოიტარებას, არ უნდა დაუშვათ იმ ხახუბიასი, რომელმაც ფოთი ეს ჩვენი სიამაყე ნიკოლაძის ქალაქი მოწამლა აპროლებული თევზის სუნით, იქ აღარ დაიდგომლება, აღარ იცხოვრება და ეს ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ არ გაიმეტა რამდენიმე მილიონი გამწვენდი ნაგებობების შემოსატანა. შეთანხმება თქვენ როგორ უყურებთ შეთანხმება? ესე იგი თქვენთან ეკა მაინც მიდი გიგაუნდის გამოსვლა რა ბოდიშიც მეგობრებო თუ ემოციებში გადავა ხანდახან ეკას უყვარს ასეთი ექსპრესიული მაშინ მიტინგით აღარ გამოვა კითხვა-პასუხი გამოვა. ამიტომ კითხე უნდა თან მომისმინოთ მომცეთ საშუალება აზრი გამოთქვა. კითხვას დაუბრუნდეთ. თუმცა თქვენ ისმენა მე მიყვარს გნება თქვენ ლაპარაკეთ მე დაგისაუთ კითხვას. მე დაგისაუთ კითხვას თქვენ ვიპასუხოთ. მაშინ კითხვა იყოს და არ ანალიზი. რომელიც შესაძლებლად გეხერხებათ. ნაციონალურ მოძრაობასა და ევროპულ საქართველოს შორის მიმდინარე დავაში თქვენ რომელ მხარეს ხართ და რა გონიათ რომელი უწყობს ხელს დღეს ზოგადად ოპოზიციურ ერთობას? თქვენ ალბათ კარგად მოგეხსენებათ რომ ჩვენ საპასუხისმგებლო მისია დაგვეკისრა ისტორიამ და ჩვენმა საზოგადოებამ და მიმდინარე პროცესებმა. ანუ ვიყოთ კოორდინატორი თანამშრომლობის იმ მთავარ საკითხებზე, რასაც მოყვა ხელშესახების შედეგი. გადაინგრა სისტემა, გადაინგრა რეჟიმი, ქვეყანა გადავიდა პარტიულ პროპორციულ სისტემაზე, პოლიტიკური პატიმრები განთავისუფლდნენ. გადატეხილია წელში რეჟიმის მეთაური, სანქციების რეალურ სანქცირებულიო კონგრესმა რაც მიიღო ახლა გუშინ წინ ის კანონი, ეს ნიშნავს იმას, რომ მეორე ეტაპზე იქნება პირადად ივანიშვილის მილიარდებზე სანქციები ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა სამინისტროს უცხოური ვალუტის კონტროლის სამმართველოდან. ამიტომ ეს ყველაფერი მოხვა შედეგად აი იმ პარტიულ თანამშრომლობას, რომელიც ჩვენი მონაწილეობითაც ხდებოდა. ამიტომ მე არ მაქვს უფლება დავარღვიო ეს ჰარმონია, ყოველ შემთხვევაში კოალიციური მთავრობის შექმნამდე მაინც თორემ ერთ საჯარო გახდა ოპონირება და ოპოზიციონერობა მაშინ ვერ ვერმაჯობებს. ამიტომ მე მინდა მოუწოდო მეგობრებს, კოლეგებს ოპოზიციური სპექტრიდან შევინარჩუნოთ ის მიღწეული, რაც გვაქვს, მაქსიმალურად დავალაგოთ წინააღმდეგობები, მივცეთ გზა ნიჭიერებს, გამორჩეულებს, გავითვალისწინოთ, რომ მაჟორიტარული პერსონალურია ბევრწილად, პერსონალურია და პიროვნებას გააჩნია ვინ არის და არა იმას პარტიას რა რეიტინგი აქვს, ან რა პარტია და პოლიტიკური ძალებიდან არის მის უკან. ესაც გავითვალისწინოთ. რა თქმა უნდა, ისიც გავითვალისწინოთ, რომ მაღალ რეიტინგი ამ პარტიას ახლა მეტი მოთხოვნები ექნება და ამის გამო ნუ გავაკრავთ ახლა ჯვარზე და ნუ შევრიცხავთ, ხო? ისიც გავითვალისწინოთ, რომ
ახლა შეიძლება მაღალი რეიტინგი არ ქონდეს პარტიას, მაგრამ იმდენი ცნობადი სახე ყავდეს. ცნობადი, რომელიც მასაც სჭირდება, ქვეყანასაც სჭირდება, პოლიტიკურ პროცესს სჭირდება, ისიც ასე უნდა გავითვალისწინოთ, თქვა, აი მცირე რისხოვან პარტიებს რო ეძახიან, რეალურად არ არსებობს. ახლა ერთი ადამიანის ეთიკა შეუძლია კაცობრიობის ეთიკა გადაწყვეტოს, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენ ესეთი არ დავადებულა. თუმცა იმ პარტიებსაც, სადაც საინტერესო სახეებია, უნდა გზა მივცეთ, ყველას აქვს თავის წარმოშობის რეგიონი, იქ გზა გაუყვალოთ. ცალკე გასვლაზე რა სიტყვით? რა შეიცით საქმე? ეს ბუნებრივი პროცესია წინასაარჩევნო ვითარებაში, როდესაც პარტიის და ბლოკის შიგნით ხდება კუნთების გადაწევა, ვინ უფრო მაგარია და ვინ უფრო დიდ თანამდებობას დაიკავებს არჩევნების შემდეგ. ახლა ვაშაძე ნიჭიერი რეფორმატორი ახალგაზრდა ლიდერია, გარკვეული ახლა მაგას საკში მეც სიჩქარები მახასიათებდა, ამისგან არავინ დაზღვეული არ ვართ, არც ერთ ასაკში სხვათა შორის, ამიტომ მეტი ურთიერთგაგებით უნდა შევხვდეთ ერთმანეთის მათ შორის ამბიციებს და ემოციებსაც. ახლა თუ არას ნათქვამია არ ოცნებობ ჯარისკაცის გენერლობაზე, ის ნუ არ ჯარისკაცად არ ვარ გაუმრ, ახლა არ არის დანაშაული ოცნებას თქვა საკუთარი თავის წარმოდგენა სადღაც, ამიტომ ამის გამოც არ უნდა გავკითხოთ ერთმანეთს და რეალისტურად უყურებთ თავის შესაძლებლობებს თქვენი აზრით. არ ვიცი, ახლა ესე დეტალები მე არ ვიცი, არჩევნები აჩვენებს შედეგებს, ყოველ შემთხვევაში სანამ კითხავდეთ, გეტყვით რომ მე მზად ვარ ავიღო პრემიერ-მინისტრის ფუნქცია ქვეყნისა, თუ პარტია გავა ძალიან სერიოზული ხმებით პირველ ადგილზე ოპოზიციაში. ამ შემთხვევაში მექნება მე უფლება თქვენგან მონიჭებული მანდატი უთხრა ჩემს კოლეგებს, რომ ვიღებ პასუხისმგებლობას ქვეყნის გამოყვანაზე. თუ ასე არ იქნება, რა თქმა უნდა მე მომერიდება ამის გაკეთება. პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი და იმის და მიხედვით, რომელი პარტია გავა პირველ ადგილზე, უკვე დაიწყოს თქვა შეთანხმება კოალიციურ მთავრობაზე, მაგრამ მე როდესაც პარტიას უჭერ მხარს, ხო, კონკრეტული ამომრჩეველი არ აქვს მნიშვნელობა, რომელ პარტიას უნდა ვიცოდეთ თუ არა, რომ მისი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ვინ არის, ვინ იქნება ქვეყნის, ვინ ჩაუდგება ქვეყანას სათავეში. რა თქმა უნდა, ლოგიკა არის თქვენს კითხვაში და მოთხოვნაშიც, საზოგადოება უნდა იცოდეს არ მარტო პრემიერ-მინისტრი ვინ იქნება, არამედ რა კანონებს მიიღებს გამარჯვებული პარტია, რა პოზიციას დაუჭერს მხარს, როგორი ექნებათ პენსია, როგორი ექნებათ სამსახური, უმუშევრობის შემთხვევაში როგორი ექნებათ კომპენსაცია, როგორ დავაბრუნებთ სტუდენტს 51000 გარიცხულს გადაუხტელობის გამო უმაღლეს სასწავლებლებში, როგორ იქნება მთლიანად საბიუჯეტო ჯანმრთელობის დაცვა და არა თანადაფინანსება და თანავაჭრობა, როგორ იქნება საზღვრებით დაცული უცხოური პროდუქციის ექსპანსიისაგან, როგორ ავაღურძინებთ წარმოებას, როგორც გადმოუტანებთ ინვესტორებს აი აქ იმ წარმოებებს, რომლებიც ახლა უკვე მოემართება ჰონკონგიდან, ჩინეთიდან, აქეთ, ამაზე ყველაფერზე უნდა მინისტრები ვინ იქნებიან, წამყვანი დარგების მაინც სასურველია, მაგრამ ეს თუ ვერ მოხერხდა, ხო? ეს თუ ვერ მოხერხდა, დიფერენცირებულად მოხერხდა, ამაშიც საზოგადოება ვიცი რომ მზად იქნება გაგებით შეხვდეს აღნიშნულ ფონდს, რადგანაც ექსპერიმენტია ჩვენ ახლა გადავდივართ ავტოკრატიული მართლობიდან, აქამდე როგორ იყო? შევარდნაძე მოვიდოდა, მისი პარტია იჯდა ყველგან და ყველა მინისტრი და პარლამენტი და ადგილობრივი მართლობა ის იყო, მოვიდოდა სააკაშვილი, მისი პარტია იყო, მოვიდა ვენეშვილი, მისი პარტია, ახლა უკვე მრავალპარტიული მართლობის ჟამი დადგა, ახლა დადგა მართლა ის მონის საფრანგეთის მუზეუმში ინახება ადამიანის უფლებათა დეკლარაცია მოგეხსენებათ, რომელიც ადამიანის ტყავშია ჩასმული, რეალურად ტყავში. აი ეს ნიშნავს, რომ ადამიანმა მონობის ტყავი გადააგდო და ეს დეკლარაცია დაწერა. აი ჩვენ ეხლა გადავაგდეთ ეს მონობის ტყავი ავტოკრატიული მმართველობის და ამიტომ გარდამავალი ეტაპის პარლამენტი და მის წინა პერიოდის საარჩევნო სამზადისი შეიძლება არ მოიცავდეს სრულად ამ კომპონენტებს და ამაზე ნუ გავკვიცხავთ. შეიძლება უბრალოდ ჩვენ დავასახელოთ ეს წინასწარ ვთქვათ, შეიძლება ვთქვათ განვაცხადოთ რომ აი არჩევნების შემდეგ განსაზღვრავთ ამ პარამეტრებს. სხვა პარტიამ შეიძლება დაასახელოს თავის კანდიდატი, არ დაასახელოს, ამით არაფერი არ იცვლება. თავარი ის არის რომ ივანიშვილის კისერზე დამოკლეს מחვილივით უნდა იდოს პარტიული ერთიანობა. აი ეს ერთიანობა, რამაც ამ გამარჯვებამდე მოგვიყვანა და დამერწმუნეთ, რომ რეჟიმი 31 ოქტომბერს საღამოს უკვე დაგვემშვიდობება და ჩვენც მას დავემშვიდობებით, ოღონდ არა ისე რომ დაუჯელად წავიდნენ და თან წააყოლონ ხელს ჩვენგან მოპარული მილიარდები. არა, ისინი უკვე უნდა მოიტანონ, ხოლო ვინც პასუხი უნდა აგვოს, აუცილებლად აგებს პასუხს. რა თქმა უნდა, ეხლა მე მინდა არაჩვეულებრივი დიპლომატია აღმოჩნდეთ ამასობაში, აღმოგაჩინეთ როგორც არაჩვეულებრივი რომ მე საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა სამინისტროს დიპლომატიური აკადემიის ასპირანტურა მაქვს დამთავრებული კოსმოსური სამართლის სპეციალობით და საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრ ანდრია გრომიკოს სიძის ალექსანდრე პირადოვის ხელმძღვანელობით, რომელიც თბილისელი იყო დედი ჯაფარიძე. იშვიათი ადამიანი და უსაზღვროდ უყვარდა საქართველოს. მოკლედ, საბჭოთა დიპლომატიის გამოცდილება. საბჭოთა დიპლომატია აზანზარებდა მთელ სოფლიოს 80 წელი. დიპლომატიის გამოცდილება გამოგადგათ და ძალიან დიპლომატიურად. ხო, ეს იყო ძალიან მაღალი რანგის სასწავლებელი, რომელსაც ვერ შეედრება დღესაც კი ბევრი უმაღლესი დონის სასწავლებელი. ხო, ძალიან დიპლომატიური ტონი გამოიჩინეთ დღესაც და გითხოვთ რომ მას ვინძლობთ ერთიანობას. ისეთი იარებია ეკა მიყენებული ქვეყანაზე
მათ შორის პოლიტიკურ პროცესზე, ისე მიიჩქმალა პოლიტიკური კლასი და ფენა, ისე მიჩქმალეს, ისე მოვიდა ოლიგარქია, ისე უნდათ მართლობა მუდმივად და შეუწყვეტელ რეჟიმში რომ პოლიტიკოსები არ დაენახათ, რომ ეხლა ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ერთმანეთს ვეოპონენტოთ. ესენი მოვიცილო და მე რა თქმა უნდა ეხლა ტრიბუნაზე შევდგომა და ენის გადმოგდება და არგუმენტების მოკოლის მეტი რა ვიცი. ეგ არის პრობლემა არა. დიდი მადლობა. ამასთანავე ეკა მე მინდა ხაზი გაუწვევ იმას, რომ რთულდება არა მარტო ქვეყნის შიგნით არის ესეთი საშინელი მდგომარეობა, ეხლა ამასინათ კი რა გუშინ ესე იგი ალბანში ონკანიდან გველი გამოძვრა. ანუ მთავრობა გამოძვრა ფაქტურად ონკანიში და აღარ გვასვენებენ გველის სახით. წარმოგიდგენთ 26,000 მდინარეა ქვეყანაში და ხარ წყალი არ აქვს, სასმელი წყალი არ აქვს, სასმელი წყლით უნდა დავიწყოთ. ადამიანები რიგშიგანან დაიწყო ახლა გვალვებით, დასაბანი წყალი არ არის, სადილის გასაკეთებელი წყალი არ არის, ბაქვის საბანაო წყალი, კბილის გამოსახი წყალი არ არის. იმ ქვეყანაში, რომელსაც აესე დედამიწის უზარმაზარი მარაგი კიდია ზურგზე, იმიტომ რომ ფეხებზე კიდია ხალხი. ყველა მთავრობას რომელიც აქამდე იყო და ამან ხო საერთოდ მოხსნა ყველა რეკორდი. ამასთან იძაბება ჩვენს გარშემო საერთაშორისო ვითარება ძალიან ეკა 2026 წლამდე პუტინი გარანტირებულად რჩება რუსეთის იმპერატორად. ეს არის ის მტერი საქართველოსი, რომელიც პირდაპირ აცხადებს, რომ არა ვართ ჩვენ ერი, არ შეიძლება გქონდეს სახელმწიფო, ხოლო ორი გუბერნია თბილისი და ქუთაისი შეიძლება იყოს სახეზე. ამასთან იწყება უკვე პანტურქიზმი, არ გიყვართ ეს, მაგრამ უნდა თქვა მაინც, პანტურქიზმის აღორძინება. ერდოღანმა განაცხადა, რომ აია სოფია ეს არის მეჩეთი და 86 წლის შემდეგ პირველად ჩატარდა, ანუ მეორედ დაეცა კონსტანტინოპოლი. ეს ყველაფერი ხდება ქრისტიანული სამყაროს თვალწინ. ეს პიროვნება აღუევს რელიგიურ შუქს ცივილიზაციებში და დღეს უკვე თურქეთის არმია პირველად 1921 წლის შემდეგ გადაჯდა ნახიჩევანსა და ბაქოში არმიის ელიტარული ნაწილები. ეს ძალიან საინტერესო პროცესია. დღეს უკვე მოხდა გამბავე ასე ვითომ მანევრებზე, მაგრამ ასეთი მანევრები იყო 2008 აგვისტოში. საფათო განცხადებებს არა, საფათო არ არის. საფათო არ არის. ეკა საფათო იქნება უპირველეს რომ ეს არ ვთქვათ და ყველაფერი ეს დაიწყო იმით რომ გარეჯი წაგვართვა ერდოღანის ვეზირმა ალიევმა. ამიტომ ჩვენ ვართ თულ სიტუაციაში, ჩვენ გვჭირდება ისეთი მთავრობა, რომელიც ქვეყნის უსაფრთხოებას სწორად შეაფასებს და გახსნის საქართველოს ტერიტორიაზე ამერიკის შეერთებული შტატების სახმელეთო, საზღვაო და ბირთულ ბაზებს. სხვა შემთხვევაში ჩვენ აი ამ გველაშაპებს რეგიონალურს ვერ გავუმკლავდებით, ჩვენი მომავალი საფრთხის წინაშე იქნება, ჩვენ შვილებს სიკვდილის საფრთხე ექნება ყოველთვის, ამიტომ მე გარანტიას გაძლევთ, რომ საიმედოდ იქნება ქვეყნის უსაფრთხოება დაცული და ამ რეგიონალურ იმპერიებს მოუმზადებთ დიდ ამერიკულ კეთს. დიდი მადლობა. ეს იყო შალვა ნათელაშვილი, ჩვენ გავდივართ. დიდი მადლობა ბატონ შალვა. გავდივართ რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ძალიან საინტერესო სტუმრებთან გუბასანიკიძე და დათო ბერძენიშვილი იქნებიან ჩვენთან ერთად.